ეს დავჭერი იმიტომ რომ იცით რა ბოლომდე ძალიან ბევრი რო ვნახო არ მინდა. დიახ. ცოტა მინდა რა უხეშად რო ცოტა და პირშიც მოხდეს მინდა. კი კი გემრიელია. აი უფრო გემრიელია და ამიტომ ამოვიღებ მიდან რა ქვია ქვასანახიდან და ისე ესე ძალიან წვრილა დავჭერი. მოდი ახლა თლიანა ხო ამოვიღებ მეც მოგეხმარება. თუ კი ბატონო. მე ვიზა მე მიყვარს როცა თქვენ თვითონ თქვენ კერს თავიდან ბოლომდე თქვენ თვითონ და ნამდვილად. და ეხა მე ამ ქვაბს მოგაცილებთ, თუჯის ქვაბს, რომელიც ღომისთვის არის არაჩვეულებრივი და გადარწმუნებული ვარ არაჩვეულებრივ ღომს აკეთებ. კი, მაკეთებ. რაც არ უნდა იყოს მეგრელი ვარ. ელარჯი, ელარჯი. თანას დედა დადიანის ქალი მყავს. ელარჯი. აა. დიახ. ხომა გალუბიზნა. ქალბატონო მედიკო თქვენ? არ შეიძლება რომ ცინუკი დადიანთან გაკავშირებს. ცინუკი დადიანი იყო დედა ჩემის ბიძაშვილი. გაგზანებთ. ხო, ერთი კაი ისტორია შემიძლია. ბაი მე როგორ არ მინდა. ამ ქვაბს გადავდებ ხა ერთი წუთით არ მინდა ამ ქვაბის ფონზე ასეთი სასიამოვნო მოკლედ მოგონება. ერთხელ ისე დაემთხვა რომ მე ცხეს ავანტყოფოში მომიწია დაწოლა და იმ პერიოდში ცინუკიც იყო. ერთი წუთით ბოდიში ამაში სოდა გამავიწყდა დიდ ბოდის გიხდით. ცოტას მოვაკარი. და ცინუკიც იწვა რაღაც ცოტა ნანემსარი გაუმიზეს და გაუღიზიანდა და ამიტომ იწვა იქა. Ну, ესე იგი, ესეთი ამბავი იყო მთელი თბილისი დადიოდა ჩემთან, რომ ესე იგი მოვენ ახულები. იყო ერთი ამბავი და მოდიოდა პურმარილები ნაირ-ნაირი. Ну, ახლა იქაც ყველა გვიცნობდა ცინუკისაც მეც და ნუ კარგ სიტუაციაში ცალ-ცალკე ვიცეკით, ვაერთიანებდით ამ ჩვენ პურმარილებს, მე გიტარაც მოვატანიეთ და მოკლედ დიდი გნიასი ქონდა გიტარა და ჩქარიტაში. და ოკე, შანიძე იყო ასეთი ცნობილი ერთიმი. ვახტანგ შანიძის ბატონი, ვახტანგ შანიძის ვაჟიშვილი. ну гамია რაღაც 11 12 წელი და პოკი მოაკითხა თურმე თავის ავანტყობს და მე და ცინუკი ღერით და ვარდეთ ამბავში და სიმღერის ხმა რო გაიგონა გამოაღო პალატის დედა რას ასტავია და ახლა იმან დაგვიმატა კიდე ფურმარილი და მე ესე იგი ჩემი შემოქმედებით საღამო რო იყო ну ცინუკი იკლავდა თავს ეს ამბავს აქვს დადიანებისგან აქეთ კარტოზე ვიკლავდნენ მამა ჩემს ჩვენგან აქვს ჩვენგან აქვს და იყო ერთი ამბავი სხვადასხვაის არაჩვეულებრივი ქალი იყო მეც ერთი ისტორია ვიცი არის რამდენად უკაცრავად სწორად ვიცი როგორ გადმომწეს რომ თურმე საფრანგეთში ყოფილა ქალბატონი ცინუკი და იქ ქართული სიმღერა უმღერია ფრანგულად, ოღონდ ფრანგული არც ერთი სიტყვა არ იცოდა და არც ერთი სიტყვა ფრანგულად არ უთქვას და რაღაც ისეთი ჟღერადობა მიუცია ამ სიტყვებისთვის, რომ ვიღაცა ფრანგი მისულა მასთან და უკითხავს, რომ რომელ დიალექტზე მღერით. ხო, იმიტომ რომ ფრანგებს რამოდენიმე დიალექტი პროვანსის და იმ ფრანგს, რომ რა დიალექტზე მღეროდა და ამ დროს ისეთ ჟღერადობა მისცა ქართულ სიტყვებს, ისეთ ღრმოწამოწია. ღრმოწამოწია წინ და ეს მახსოვს მე ვიცი ეს ისტორია რომ იყო ეს ძალიან ბევრი ჩანაწერი მაქვს ჩემი და ცინუკის ერთად ნამღერის სახში. გავატანო მედიკო. Ну, მოკლედ ეს ყველაფერი გამზადებულია. ეხლა ჩვენ ამოვიღებთ აი ამ ყვავილოვან კომპოსტოს. დიახ. თუ ძალიან დიდია, ცოტა დავაპატარავეთ. დიახ. ეხლა ჩვენ გვჭირდება ტაფა. ტაფა გვჭირდება შესაძლებლად? დიახ, დიახ. მაშინ მე ცოტა შეუკეთებ კიდევ. ა ბატონო. აი ესე. შეშას. კი ბატონო. გაცხელდეს და ზეც დავასხე. ესე იგი უნდა შევწვათ მე. ოდნა მოწალული უნდა შევწვათ. ეს უნდა ამოვავლოთ აი ამაში და მე ბევრზე შევწვათ. სხვათა შორის, იცით, ძალიან ბევრი პროდუქტი მოხარშვის და შეწვის დროს კარგავს თავის სასარგებლო თვისებებს. აი, ყოველდღიური კომპოსტო ეს ისეთი იშვიათი გამონაკლისია, რომელიც არანაირ თვისებას არ კარგავს, იცით? თან ამას ახლა უშუალო შეხება რა აქვს, ეს ფარავს. ეს ფარავს კი და გარდა ამის აი ხა იცით მართალია შეწვის დროს არაფერი არ იკარგება და ყველაფერს ინარჩუნებს მეტ ნაკლებად რა თქმა უნდა მაგრამ ყოველდღიურ მოხმარებაში მე მაინც არ გირჩევთ რომ ნებისმიერი ცხიმი ეს იქნება ცხოველური წარმოშობის თუ მცენარეული წარმოშობის
მოხდეს თერმულ დამუშავებაში, აფაზე წვის დროს არ შეიძლება რატომ? იმიტომ რომ წარმოიშვება ასე დროს კანცეროგენი და მართალია ყვავილოვანი კომპოსტო არ კარგავს თავისთვისებას, მაგრამ როდესაც იწვება, იცით, იქ უკვე აი ზეთი შეწვის მომენტში კანცეროგენად გარდაიქმნება და აი სწორედ ამიტომ გეუბნებით რომ ის არაჩვეულებრივი რეცეპტები, ის არაჩვეულებრივი კერძები, რომელსაც ჩვენი სტუმრები გასწავლიან და წარმოგვიდგენენ, მხოლოდ და მხოლოდ თავის მოსაწონად ჩვენ სტუმრებთან გამოვიყენოთ ხოლმე და ყოველდღიურად. შეკითხვა მაქვს შეიძლება აი კანცეროგენობასთან დაკავშირებით. ზეთი როდესაც მრავალჯერადად იხმარება, მაშინ არის საშინელება თორე აი ერთჯერადად. კი, ერთჯერადად უკვე ის კარგავს თავისთვისებას, ეს ერთია. არა, უკვე მომენტალურად კანცეროგენად გარდაიქმნება, ამიტომ ზეთი და ცხოველური წარმოშობის და არც მცენარეული წარმოშობის საერთოდ არანაირი წყინი. ჩვენ შეგვიძლია ეს აერღუმელშიაც გამოვაცხოთ, შევწვათ. კი, შეგვიძლია. ეხლა წავედი მე ტაპისკენ, რომ აი ეს შევწვა. სანამ მომზადება მიაკეთა მოვალ. რას აკეთებ თქვენ? მე ვაკეთებ ჟოლო ზამთრისთვის, გავეტოდე მეტი. ვაი რა კაია. ოღონდ თაფთან ერთად ნახეთ, აი უნდა ჩავყაროთ ასე. ეს არ ვიცი და მეც ვისწავლე. ეს ჟოლო, კი ბატონო, გავაკეთოთ ესე. აუცილებლად ჟოლო უნდა შევინახოთ 9 კილოიან ქილებში. უნდა ჩავჭყლიტოთ, ნახეთ, გაჩვენებთ ახლა როგორ უნდა გავაკეთოთ. ჟოლო ჩავჭყლიტოთ ძალიან ცოტა, ეს სიმრგვალე რო დაუკარგოთ, თორე ბევრი ჩაჭყლეტა არ უნდა. უბრალოდ რო თაფლი კარგად შეიწოვოს შემდეგ. გასაკეთებელი. ძალიან მარტივი გასაკეთებელია. ეხლა უნდა გადავიღოთ ეს ჩვენ აი 9 ლიტრიან ქილაში. ამოვიღო ყოვზი. ნახეთ. და რამდენიც იქნება ჟოლო? აი ზუსტად 9 კილა გავავსე ჟოლოთი, ნახეთ, გავზომედეკო. ეხლა უნდა გავაკეთოთ თაფლი. ჩაუშვათ, გავავსოთ დანარჩენი თაფლით. ეხლა მე ძალიან მიყვარს ცაცხვის და აკაციის თაფლი. იმიტომ რომ რაღაცა არ არის ძალიან ძაფრი გემოსი და აი წაბლის თაფს ხვეს სიმწარე და ის სიმწარე აქვს. მიუხედავად იმისა, რომ თაფლის წაბლი არაჩვეულებრივია მათთვის, ვისაც გულში ზავთა სისტემა აწუხებს და რაღაც უკმარისობა აქვს გულის, მაგრამ აი ცაცხვის თაფლი არც ისეთი ალერგიული არ არის, არც აკაციის თაფლი არ არის ალერგიული და ნამდვილად ძალიან კარგია. ნაკლებად აგრესიული არის, ანუ თითქმის ყველასთვის არის მისაღები. აი ხა ნახეთ როგორ შევავსე მე დარჩენილი ქილა თაფლით. არა შაქრით, არამედ თაფლით. ეხლა მე მოურევ ამას პატარა კოვზით. Ну შემოდარქნათ. Ара, ара, გელოდებით, გელოდებით. გელოდებით. აი ესე უნდა ამოურიოთ, ხო? აჰა. კარგად უნდა ამოურიოთ. დავახუროთ ფოლგა, იმიტომ რომ ჰაერმა უნდა იმოძრაოს. აი ესეთი პოლიეთილენის სახურავი არ უნდა დავახუროთ. ანუ მჭიდროდ არ უნდა იყოს დახურული, რომ ამოურევთ ესე კარგად. ნახეთ რა არაჩვეულებრივი ფერი აქვს, რომელსაც ინარჩუნებს. წარმოიდგინეთ, მთლიანად ინახავს ჟოლოს თელ იმ ვიტამინებს, მინერალური მარილების სიმშემაგებლობას, ფერმენტებს და მხოლოდ და მხოლოდ ფოლგას ჩამოვაცვავთ და შევთქავთ მაცივარში. სადღაც 10 დღეში ერთხელ უნდა გამოვიყოთ, მოურიოთ ხის წკირით ჯოხი, ისევ შევთქავთ. აი, როდესაც კარგად აცივდება, ჩვენ შეგვიძლია საკუჭნაოში, სარდაფში, ან ისე ცივ ადგილას შევინახოთ. და მე ეს ფოლგა უნდა კონდეს თავზე. ფოლგა სულ უნდა კონდეს, იმიტომ რომ აერაცია უნდა მოხდეს, იცით, გაზების ამოსვლა უნდა მოხდეს და არ უნდა მოხდეს, მაგრამ რაც მთავარია აქ ის რომ ტექნოლოგია სწორად არის მომზადებული, ერთი ეს და მეორე როგორ უნდა მივიღოთ? ავიღოთ ჭიქა. ეხლა ჩვენ რა თქმა უნდა სამთრამდე ვერ დაველოდებით ამას და ამიტომ აი ესე სახელდახელოდ გაჩვენეთ. უნდა ავიღოთ ჭიქა, მაგრამ ჩვენ არა ჩაის კოვზით უკაცრავად, სუფრის კოვზით უნდა ამოვიღოთ ესე.
ერთი სუფრის კოზი სრულებით საკმარისია ერთი ჯერი მიღებისათვის. Უნდა დავასხათ სასურველია წყაროს წყალი. ნახეთ. მოურიოთ ისე კარგად და გავაჩეროთ სადღაც 5-10 წუთი. რატო მთელი აი ეს ჟოლოს მთელი სასარგებლო ნივთიერებები, ვიტამინები, მინერალური მარილები, ფერმენტები, ყველაფერი რაც სასარგებლოა, გადადის წყალში. აი ამას რო გავაჩერებთ 10 წუთი, შემდეგ ავიღოთ მეორე ჭიქა. სად არის ჩვენი აი პატარა საცერივით მაქვს მე სადღაც და აი აქ არის. Убрауд, ეს ძალიან დიდია. Патара ჭიქის, უფრო патара ჭიქის, ამიტომ მე აი ესეთი ეშმაკობა მოვიფიქრე. გადავასხათ ამ საცერში. და ნახეთ. ой, აქ ცეცხლმა ძალიან მოიმატა. ой, а, იწვის უკვე? დედა. დაგვეთ, ხო დაგვეწვა? მოდით იცით რა, ხრაც ცოტა გამოვიღოთ ახლა ეს შეშები. აი რას ნიშნავს, რომ ჩვენ კაცები არ გვეხმარებიან. კაცებს უნდათ მარტო გამზადებული ყველაფერი საჭმელი და გადავჭით, გადავჭით. კაბედონ მედიკო, ერთი წუთით გამატარეთ მე ამას. გადავჭით. მოვაცხნე ფაქეთა. ნელა. ინაღამ დავეჭვით და დავიდეგეთ. ესე იგი, საჭმლის კეთების დროს თურმე მამაკაცების ჩართულობაც ყოფილა საჭირო. აბა. ამ დროს მათი ადგილიც თურმე. აბა. ой, რაღაცაა შეიბრაცა. როგორც ესეთი კრემიარი ფუნთუშები არის რაღაცა ძალიან ლამაზია. ეხა ქავატონო მედიკო, თქვენ ხომ მიგდებთ მაყოს? კი, კი, რასაკვირველია, მაგრამ ერთხელ არ ვიგე. ესე იგი, გადმოვიტანეთ ჩვენ ჭიქაში და ნახეთ რაც თავარია, მთელი წიწები, რომელიც ჩვენი კუჭნაწლავისთვის არის ძალიან მავნებელი. აღიზიანეთ კუს, ნაწლავებს, ნაყოფი კუსტისთვის არის ძალიან ცუდი. გავანთავისუფლეთ ამ ზედმეტი რაღაც მინარევებისაგან და აბსოლუტურად სუფთა წვენი და ქავატონო მედიკო, მინდა რომ თქვენ მე გამისინჯოთ. კი ბატონო, ამ ჭიქი მოვა. ნახელავი, ასეთი წარმატებით, ასეთი რეცეპტით, თქვენ შეგიძლიათ ზამთრისთვის შეინახოთ კაცვი, შეგიძლიათ კაცვი გაატაროთ ხორცაკებ მანქანაში და ასევე თაფთან ერთად შეინახოთ და მიღება მიღების წესი ზუსტად ანალოგიურია როგორც ჯოლოს მიღება. ასევე შეგიძლიათ გააკეთოთ არაჩვეულებრივი ფეიხოა. ფეიხოა ძალიან კარგია და როგორ წდება ხოლმე გული, როდესაც შაქარში ინახავენ, იმიტომ რომ დიასახლისები ხარჯავენ ენერგიას, ხარჯავენ სოლიდურ თანხებს და ამ დროს გონიათ რომ რაღაც კარგს და სასიკეთოს ჯანმრთელობისთვის აკეთებენ და ჩვენ ქართველები ხო იცით როგორები ვართ, ყველაფერი შვილებისთვის გვინდა და ჩვენ რო გონია რომ ჩვენ შვილებს და ბავშვებს ძალიან კარგად ყვებავთ, სწორედ ყვებავთ, აი სწორედ იცით აი ამ ტექნოლოგიურ მომზადებაში და შემდეგ იმის მიღებაში ცოტნა გჭირდება. ხო, სწორედ როგორ შეიძლება გასინჯეთ? მაინტერესებს როგორ მოგეწონებათ? ფანტასტიკა, ძალიან კარგია. მე ხა არ ვიცი, იცით რა, ზამთარში ხა აუცილებლობას არ წარმოადგენს ყინულის ნატეხის ჩაგდება, მაგრამ თუ ხა სტუმრად ბუხართან, ხა ჩვენ თუ კარგო ისეთ სიტყვაში დავშდებით, ბუხართან დაგწყებათ, ან მითუმეტეს ისეთი სიმღერის ფონზე, როდესაც სისხლი კარგად დაიწყებს ჩვენ ზარბებში მოძრაობას და ჩუხჩუხს, მე მგონი ყინულის ერთი პატარა ნატეხი არაცხენდა ამას და თქვენ წარმოიდგინეთ. აი ნახეთ ახლა მე რა გავაკეთო. შეგიძლიათ დაკუცმაცებული პიტნა ჩაუმატოთ. არომატი ექნება არაჩვეულებრივი. ყინულებით პიტნით ეს ეხლა აი ამ წუთას პიტნის სურნელმა მოიტანა აი ეს ტექნოლოგია. ძალიან მოხდება ნამდვილად. კი, მე მგონი მოხდება. ქავატონო მედიკო, ხო იცით რომ ეს მარტო ჩემი თხოვნა არ არის. ეს არის ჩვენი მაყურებლის თხოვნა. ნამდვილად ვერ დაგემშვიდობებით ისე, თუ ისეთივე სასიამოვნო განწყობაზე და ისეთივე სასიამოვნო ჰანგებით არ დავასრულებთ დღევანდელ ჩვენს. კი ბატონო. ასეთ ნამდვილად არაჩვეულებრივ, მაგრამ ჯერ მინდა ეს გამისინჯოთ. კარგი, მაგრამ ხო არ და ბოლომდე ხო არ გაგიკეთებთ? არა, ბოლომდე არა, მაგრამ სანამდე აი ეს კარგი. აი ეს უკვე შეიძლება არ ნეს. კარგით, კარგით, კარგით. ახლა გავსინჯოთ, მაინტერესებს რამდენად კარგად არის. და ესე იგი, აი ამას დავუსვამთ ამას. მე მინდა წასმული რო იყოს და ისე გავსინჯო. მარტო ყავილოვანი კომპოსტო არ მინდა. აი ასე უნდა. აი ესე უნდა გასინჯო. თელი თავისი
გემოვნებებით. აუცილებლად. აბა ნახოთ ახლა. ეს ძალიან დიდი ლუკმა იყო. არა, დიდი. მიგონირო. ფანტასტიკა. და რაღა დაგიმალოთ. მე მგონი ქალბატონო მედიკო, რაღაცა გინდათ რომ მაცდუნოთ. და გინდათ რომ ყოველდღიური ჩემი კერძი ოჯახში იყოს ეს. და დამავიწყოთ საერთო ჯანმრთელობაზე ზრუნვა. ხანდახან გურმანობასაც უნდა შევუწყოთ. ხანდახან გურმანობასაც უნდა შევუწყოთ ხელი, იმიტომ რომ კვება არის თერაპია. იმიტომ რომ ეს არის თერაპია. ესთეტიკა და მით უმეტეს როდესაც სტუმრებს ველოდებით. განწყობა არის აბსოლუტურად სხვანაირი. აბსოლუტურად ამაღლებული და ჩვენ გვინდა ყველაფერი გემრიელი. მივართვა ჩვენ სტუმრებს. აი შედეგი იმისი, თუ ჩვენი სტუმრები როგორი კმაყოფილები დარჩებიან და ეგება მთლიანად მოვასხათ. ეხა თუ კიდე იცით რა არის? ეს მი გამახოლმე მეცალკე, იმიტომ რომ ეს ხრატუნა დარჩეს. აა, ხრატუნა დარჩეს, ეს თქვენი ჩანაფიქრია ესე. იმიტომ რომ ეს რომ ასე მოვასხათ არბილებს. აა, მე მივხვდი ხა ჩანაფიქრე გამაქვს. მე გამიკვირდა რატო არასხარდით ამას. არა, შეგრებულა და არა. მივხვდი, ეს აუცილებელი იყო ამის კმაიცი და კაია რომ ვერ მივხვდი თავიდანვე და ჩვენს მაყურებელს ეხა ეცოდინება რომ როდესაც სუფრაზე მიიტანთ უკვე შემწვარ ასე კარგად ლამაზად მირთმეულ ლანგარზე მოწყობილ ყვავილოვან კომბოსტოს აუცილებელია ცალკე ფიალაში ცალკე უნდა იყოს მოსასხამი. ერთხელ კიდევ ქალბატონ მედიკო თუ შეიძლება აი ძალიან კაფიოთ უთხრას ჩვენს მაყურებელს რომელიც დაინტერესდა ფიქრობ კი ბატონო ყვავილოვანი კომბოსტო უნდა დავჭრათ, ყვავილებად უნდა დავშალოთ, უნდა მოვხარშოთ. აი ცოტა რომ აკლდეს ისე, ბოლონდერბილი არ უნდა იყოს. მე ესე იგი გავაკეთებ კლარს, რომელიც ბლინის ცომი. ნახევარ კილოზე მეტი მაწონი, ორი ცალი კვერცხი, ცოტა ფქვილი თვალით. შემდეგ მარილი, ცოტა სოდა. ამას აურევთ ერთმანეთში, ისეთი თხელი კონსისტენტი ცომი იქნება. ყვავილოვანს რო ამოვიღებთ, სათითაოდ ჩანგლით ამოვავლებთ და დავხრით. ცოტა ზედმეტი ის უნდა კონდეს ზეთი. გადმოატრიალეთ, ეხლა ჩვენ შევყევით ამ ჟოლოსილამაზეს და ცოტა მომებრაცა. არა, შავ, ჩვენ გვეპატიება, იმიტომ რომ ერთდროულად თან უნდა ორი ხალის სამზარეულოში ტიფას საშინელება. კი. მაინც გაიქცევა თვალსაფარამის. კი. ხო, და მე ესე იგი ამას გადმოატრიალეთ, რომ დაიბრაცება შემოვიტანთ მაგიდას და მივართმეთ სტუმრებს და ეს ასე ვთქვა სოუსი ცალკე შემოგვიდით ახლა მე აი ესე გავაკეთე. სოუსი კეთება არაჟინისგან. შეიძლება რომ აი ესე ველი ცოტა გახეხილი ბიტნა. ეს მოვაცილო. უშედი დიდი თეფში გექნება, შეიძლება ეს შუაში ჩავდგა. შუაში ჩავდგა. როდგათ ეს და არ დაგავიწყდეთ. აბა, ძალიან კარგი რამე. ძალიან. აი, ეს საკვები ქალბატონი მედიკოსგან, ეს კერძი არაჩვეულებრივი გემრიელი აუცილებლად შევა ჩვენებური სურნელის ალბომში ქალბატონი მედიკოს ავტოგრაფით. და ასევე ფიქრობ ავტოგრაფად დაგვიტოვებ თქვენ სიმღერას, მაგრამ ქალბატონო მედიკო, მე არ მინდა ჩემი ფაცხიდან თუ ბუნგალოდან, რა ვიცი, ვინ როგორ ეძახით ჩემი სტუმრები, როგორს გაეხარდებათ, საჩუქრის გარეშე გაგიშვათ. ბუნებრივია, საჩუქარი ჯანმრთელობასთან იქნება დაკავშირებული. მე მინდა თქვენ გადმოგცეთ, აი აქ არის მოთავსებული ჯანმრთელობის 10 ცნება. და ვფიქრობ, რომ თქვენ, როდესაც გაეცნობით ამ ჯანმრთელობის ცნება, 10 ცნებას, ძალიან ბევრი რაღაცა თითქმის ყველაფერი თქვენთვის ძალიან ცნობილი იქნება, მაგრამ ერთად თავმოყრილი თქვენ სამზარეულოში კედელზე, ძალიან დიდი მადლობა. თუ კარგ ჩარჩოს გაუკეთებთ და ჩასვავთ ჩვენგან სამახსოვროდ, რომ გაგვიხსენოთ ხოლმე, ძალიან გავეხარდებით. ძალიან დიდი მადლობა. მეც დაგიტოვებთ. ისეთივე სასიამოვნო განწყობით, ისეთივე სიამოვნო ჰანგებით მინდა დაგემშვიდობოთ ქალბატონ მედიკო კარდოზიასთან ერთად. ვინარი რომ სიყვარულსა სიყვარულსა გადაუდგეს გული მოგეცხარკაცული შენ კი მაინც ვერ გამიგე ვერ გაიგე რომ სიყვარულს შენს ასეგულით დავატარე ჩემი ტანჯვით რათახარო სულ არ ცდილო გამახარო რა
მერჩოდი განა ისეც რასაკეთოდი სიყვარული მინდოდა და შენთან მიტომ მოვდიოდი რაგინდოდა ირას მერჩოდი განა ისეც რასაკეთოდი სიყვარული მინდოდა და შენთან მიტომ მოვდიოდი კარებია და აფოთლები ძირცვივიან ზამთა აღარ გინდა გამიხსენო არ გიყვარვარ ალბათ ვის შევჩივლო საპტივარი ყვავილთ მზეს თუ ზეცას არ დამტოვო სიყვარულო მარტობა მოკვას რაგინდოდა რას მერჩოდი განა ისეც რასაკეთოდი სიყვარული მინდოდა და შენთან მიტომ მოვდიოდი რაგინდოდა რას მერჩოდი განა ისეც რასაკეთოდი სიყვარული მინდოდა და შენთან მიტომ მოვდიოდი იმიტომ მოვედით თქვენთან. აი ასეთია ქალბატონი მედიკოს სურნელი ჩვენ მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ასეთი სასიამოვნო ჰანგების ფონს. კარგად იყავით. კარგად. მე 53-ე სკოლა დავამთავრე და სხვადასხვა ძალიან კარგი აქცია ქონდა მაშინ სახელმწიფო უნივერსიტეტს. მე რომ მერვე კლასში ვიყავი, უნივერსიტეტში შეიქმნა ესეთი ორწლიანი ჰუმანიტარული სკოლა. სადაც გვიკითხავდა ვალამთოფურია, აკაკიშა, ისმა გორდეზია, ვახტანგ ბერიც. ну აი რავით, კორიფეები ხო? და ვალამთოფურიასთან ესე იგი დავწერე თემა. სკოლაში საერთოდ დავამთავრე სკოლა და ასევე ისე არ მიკითხებოდნენ ისინი მაგზავნიებს სხვადასხვა ოლიმპიადებზე. ხო და ну რომ კითხა ბატონმა ვალამმა, ალბათ ფილოლოგიურზე ჩააბარებდა და ალბათ მეთქი და მაგრამ მამაჩემ სამედიცინო უნდა მეთქი. თან ხა ერთადერთი შვილი ვიყავი და მაშინ ძალიან პრესტიჟული იყო სამედიცინო. და მოწერა მამაჩემს წერილი რომ ნუ დაუბავთ ამ ბავშვს ეს ორი ნამდვილი ენათ მეცნიერი იქნებაო. მაგრამ პირველ წელს ხო ვერ მოვეწყვე სამედიცინოზე მოგეხსენებათ მაშინ რამაირად ხდებოდა ერთი გამოცდით უნდა მოწყობილიყა ვერ მოვეწყვე და ისე გამეხარდა რომ მომავალზე ჩააბარე ფიქრი ფილოლოგიის. მაგრამ შემდეგ გამოცდებამდე მამაჩემი გარდაიცვალა. და უკვე აი პრინციპზე რახან ისე უნდა და ჩავაბარე. და ესე დილემის წინაშე რომ დავდეკე ექიმი თუ გავხდები რისი ექიმი უნდა ვიყო ახალშობილების ექიმი ვიქნები დიდი სიამოვნებით მეთქი ვიყავი ახალშობილების ექიმი დილას პალატაში ვიწყებდი როგორ ხარ რომ შევდიოდი მე ჩუმად სიმღერა არ შემეცულა ძალიან ესეთი ძლიერი ხმა მქონდა და მე 60-დან მეტი იყო ჩემი დიაპაზონი დავცხებდი ხოლმე ბავშვების ყველა გაისუსებოდი სიყვარული ოცნებად და მოგონებად ვიწყებდი სიმღერით რა და ერთხელ მახსოვს ერთი ახალშობილი ყავდა და ანუ მოკლედ ესეთი ის კონდა რა ქვია პათოლოგია რომ ეს კომუნალური ცვლა როცა პირველ დღეებში ანუ როცა ხდება შეგუება ახალშობილის ორგანიზმის გარემოსთან ზოგ სამართლეს პატარა სისხლიანი გამონადენი ქონდა ახალშობილს ამ დროს არის თერაპია ახალი სისხლი უნდა გადაასხა. ხო და ანუ გავსინჯე ჯგუფი ისიც მეორე იყო და მეც მეორე ვიყავი და აბდაკი და გადავასხი ახლა ჩემი სისხლი, გაჩერდა ეს ყველაფერი და ხა დედასთან შემოვლაზე რომ მივდიოდი არასოდეს არ ხეთკავდი, მეწოდებოდი ახლა ახალი ნამშობიერები ხალი არ მეუბნებოდი. გაწერის დროს კი მეუბნებოდი უკვე რომ აი ეს გაუკეთ და რო ხონდა იცოდეს მშობელს, მაგრამ მაშინ სტრესი რო არ დამართო და არ უმხედდი ხოლმე. მე ვთქარი აი ესე იყო, ესე იყო, ესე იყო და ჩემი სისხლი გადავასხი მეთქი და ამ ქალის დაფეთებული სახე ეცე და ვაიმე რამე ხო არის ქართულება ხო არ მოყვებაო და
მეთქვა ხა გიტარადაც ხელთაშ თუ შეუყარდება თუ მეტი არაფერი არ მოხდა არამნაღველობდი ქვეყენადე არევის გულში ხათად გიძამე ასეც იმადა რომ მიყურე განა რა დაგიშავე ვიშე შურდა ვინ დამწყებელა საერთოდ ვარ მე მგონი ზედმეტად აღმატებულ ხალხს ცნობის უყარი ადამიანი ყველაფერი მაინტერესებს და შემიძლია უპატარა ბავშვისგან რაღაცა ვისწავლო აი სწავლის პროცესი სიამოვნებს მთელ ცხოვრებას ძალიან იმიტომ რომ მაინტერესებს ანუ აი შეგნით რა დაეს ხო ეს ბავშვებმა რო ეციან ისე ყველაფერი მაინტერესებს და ჩემი ინტერესების სფერო როდის რა იღვიძებს კაცმა არ იცის აი ხვალ რას გავაკეთებ თუ ვიცოდე უსვედისო ვიყო აი არ ვიცი და აი ეს მოულოდნელობები კიდე უფრო საინტერესოა ხო აი ხატვა და აი ეს კომპოზიციების გაკეთება დაიწყე აი ერთი დიდი ურო იყო რა უშუქობა უფულობა უგაზობა ყველაფერი მომსპარი რო იყო თუ დააკვირდე ბევრი ნარინჯისფერია იმიტომ რომ ზემი ყვარს ძალიან ეს შუქი სინათლე და ეს ამის ნაკლებობას გამიცდი მე თუ შევიქმენია სამყარო ძალიან მიყვარს ბინების ცურა. ხო, იცი, ესეც ეს მეშვიდე ბინა. ხო და ეცი რა ხდება, რომ აი თითქოს რაღაც ეტაპს ვამთავრებ და ვიწყებ ახალს. აი სულ ყველაფერს ვიწყებ. ანუ ახალ დეკორაციებს ვქნი ახლა აქ რაც არის, ხო ყველაფერი ჩემი გაკეთებული და კიდაც ეს მაგი და რაც არის, აქ ყველაფერი. ბეჭდები, ლუსტრა, ყველაფერი რა და ანუ აი ამ სივრცეს ვიცვლი. და ვიწყებ ახლიდან რაღაც ეს მაინტერესებს. მუსიკალურ სკოლაში რო შემიყვანეს, ისე მახსოვს გამოცდების დღე, აი პირველად რო შემიყვანეს, იქ ვნახე პირველად როიალი. მაგრამ მაშინ პატარა ბინა ქონდა ჩვენ ძალიან და როიალი არ გვეტეოდა, როიალის ხელასული იყო ის უთა. და ორი როიალი დავინახე სცენაზე და სულ დამავისდა რომ ერთად გამოცდისთვის ვარ შესული რა და ავაჭერი პირდაპირ სცენაზე მოუჯექი ერთი куплеტი ერთ როიალზე დავუკარი მე გავირბინე ეს მეორე куплеტი ვარს გაიფუჩქნა კოკორი ვიმღერე და ის ახეთა ძევუშკა მინა სუმასულა ეს რადიოში მოსმენილი ფოტო ჩემი აწყო ადამიანი როცა ტყუის და როდესაც ანუ თავის თავს კი არ გაჩვენებს, ანუ სხვა როლში შედის და ნიღაბით ცდილობს შენთან წარმოშდეს, ეს აუცილებლად შინაგანად დაძაბულია. როცა დაძაბულია კიდე ეს ხდება ისეთი ნივთიერებების გამოყოფა, რომ ვისაც ცოტა ისეთ ფაქიზი ყნოს აქვს, ამას ხდება. და იმიტომ რომ ის იმ დაძაბულობას ვერ გაექცევა. იმამდე ითამაშოს ის როლი და მე რო გავასახლე, უნდა მოიხნეშოს ხო რომ როლი კარგად შეასრულო და აი ეს სიტუაციას ყველაზე ადვილად ხდები ადამიანს უოდნა დაუკვირდება, იცი და ეს დღევანდელ დღემდე ისე მოვედი რომ მე ჩემ სამეგობრო წრეში ისეთი ადამიანები მყავს, რომლებიც სულ არ იძაბებიან პირიქით ერთმანეთს ვარსებთ და სიხარული მოგვაგდა. ეს თავისუფლების სუნი ქვია ალბათ ამას, ხო? სადაც შენკა ალალად და ისეთ ხალასად ხარ და ეს არის ყველაზე ჯანმრთელი გარემო. აბას თუ მას ჯობია. ამისაც მე ვარ
თვარის ღანძი ღვინის ლალები დაზის ჩამოდგით ფიალება ცის ვარსკვლავები მასმინე ტკბილი ზაიათნოვა მომეცით ჩანაგი სულში აგონეს დეს ეშხით მთურალი აშუღის ხანგი ვიმღეროთ ისე რომ გაიგოს თელმა უბანმა ყარაჩო ღელენო კულის სატრფოს აღარ უყვარავა ჩემა ლამაზმა დამაბნია კუზეკალი შორის შორს დადის ჩემი დარდი სწორედ ეგარი ჩემი დარდია ჩემი ხანგია აღარ უყვარავა მარტო დავდივა არაჩოღლანო გამოფინე ზაზე სამთლები თვალღია ცის ქვეშ კლოვიარეს რასმე მართლები აფრიალე თეთრ ღამეში შავი ჩოხები სადრფო გავკარგე დასადილად თქვენთანა მოვედი ვიმღეროთ ისე რომ გაიგოს თელმა უბანმა ყარაჩოღლანო კურის სადრფოს აღარ უყვარავა ჩემო ლამაზმა დამაბნია ზე ეკალი შორის შორს დადის ჩემი დარდი სწორედ ეგარი ჩემი დარდია ჩემი ხანგია აღარ უყვარავა Honey.